გამარჯობა ყველას, ბიჭო, პაწაბაგანას რომ უხსნი რაცხას, უნდა გამოადგეს ხო მომავალში, მაგალითად, გინდა უხსნა ძროხა, ხომ და ანახებ ძროხას, აშვილო აი ძროხან და ანახებ ფოტოს, რომ აშვილო, ასე გამოიყურება ძროხა და ძროხაჩივა მუ, მიხდება ბაგანა რომ ძროხა აი ძროხან და ძაღლი, ხომ? აშვილო აი ძაღლი და ძაღლი ყებს და მიხდება და რომ დაინახოს საგანი დაიმახსოვროს, ხომ? ა ფორმაში. საბავშვო წიგნი გამომცელობა პალიტრა ანბან. აი რა ის რემია, ბიჭო. ორ ფეხზე რეზადგანა ირემი და პიჟამო რეზაცვია. ბაგანას რომ მეტყა, აია ირემიო და მე ტყეში ნამდვილი რემს დაინახავს, რა უნდა ქნას? ანდა აგებს ღარბი. ზღარს მიკროფონი რომ დააჭერია ხელში და ბუსუსები მარტო თავზე რომ აქვს. ამასაც პიჟამო რომ ჩაათვი, რა ვა, ყველა ცხოველი ერთად მიდის დასაძინებლად თუ? აბატონო, პატიმარი ზებრა, ტანის ხელა თავი აქვს. მრისხანე ცხოველს ვეფხს რომ დამიხატავ მელაზე პაწას. ბაგანა რომ ამას დაინახავს, მერე რომ ნამდვილი ვეფხს ნახავს და ხელს რომ გუძდის მოსაფერებლად რაფერც აქან ენახა ფოტოზე და ირომ თავს რომ მოაჭამს. ამაზე ვინა პასუხისგებელი? ერთხელ ხომ გადაშენდა დინოზავრს? აი ნახატი რომ ანახო მეორეჯერ გადაშენდება. ზვიგენ, დუფარები ადიალა და წინავს. ასობგერა ეო და ნაყინი დოუხატიან დუწერიან ზეთ ესკიმო. ბიჭო, ნაყინი ნზე იწება, მაი ნზე. მოკლედ, ვინც ხას გინდებიან რომ თქვენი შვილები ასე განვითარდნენ, ენაიჩი ლიქებოდნენ და ვებხვი არ იცოდნენ რომ წაცებელი ცხოველია და ამბედია რა. კი ბატონო, იყიდეთ აი ციგნი, მაგრამ მეგიჩვენეთ რომ თქვენი ბაღლები წეიყვანოთ სოფელში, ჩამეიყვანეთ ანახეთ, ძროხა ანახეთ, ღორი ანახეთ, რაც ხახანი არ ხარობს, წეიყვანეთ ზობარში ანახეთ და უთხარით აი იაო ვებხვიაო და აი დათვიაო და ასე შემდეგ და ფოტო მაინც ანახეთ, ბიჭო, ფოტო და ანახეთ, მაგანა მიცოდეს საფერ გამეიყურება, ბიჭო. წევე აღა და დროებით. მოი ბოჩოლა, განახო რა გიქნენ ამბლემ არაფერ დაგხატენ. მოი ბოჩოლა. მოი, მოი. აგარბის რომ დაინახა რა უქნენ გეიქცა, გეიქცა. ამფერ დღეში ჩააგდნენ ბიჭო.